ჯეიმს ბონდის ეკრანებზე გამოსვლის 50 წლის იუბილეს საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი გამოფენით აღნიშნავს. ოსკარის კინოაკადემიამ საქართველოში მარგარეთ ჰერიკის ბიბლიოთეკიდან ამ გამოფენისთვის უნიკალური აფიშები და ფოტოები გამოგზავნა. ნახეთ მერაბ კაპანაძისა და გიორგი პაჭიკაშვილის რეპორტაჟი. ჯეიმს ბონდის ნახევარ საუკუნოვანი ეპოქა 23 კინოსურათისა და მისი 6 გმირის საუკეთესო ფოტოსურათები და აფიშები. თეატრის, მუსიკისა და კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი ჯეიმს ბონდის ეკრანზე გამოსვლის 50 წლის იუბილეს გრანდიოზული გამოფენით აღნიშნავს. ამ კოლექციაში წარმოდგენილი ისეთი ნიმუშები, რომელიცაც დარწმუნებულია ქართულ დამთვალიერებელს არ უხილავს. მაგალითისათვის აი ეს ფოტო, როცა ტიმოთი დალტონი, პრინცი ჩარლზი და სცენარს ეცნობა პრინცესა დაიანა. მუზეუმის თხოვნის საფუძველზე ოსკარის კინოაკადემიამ მარგარეთ ჰერიკის ბიბლიოთეკიდან 320 ფოტო და აფიშა გამოაგზავნა. მუზეუმმა აქედან 50 არჩია და მისი გამოფენის ექსკლუზიური უფლებაც მოიპოვა. ეს ფოტოკოლექცია გახდა ჩვენი მუზეუმის საკუთრება და მიხარია ის, რომ მზადდება ძალიან დიდი გამოფენა, სადაც დამთვალიერებელს მიეცემა საშუალება არა მარტო ფოტოები დაათვალიეროს, არამედ იმოგზაუროს ჯეიმს ბონდის სამყაროს. ფოტოები კინოთეატრ ამირანში ხვალ გამოიფინება, სადაც მსოფლიო პრემიერამდე 9 დღით ადრე საქართველოში ჯეიმს ბონდზე გადაღებული რიგით 23 ფილმის Skyfall-ის საპრემიერო ჩვენება გაიმართება. ჩემთვის მაგალითად პირსპროსნაინდ ეს ფოტო არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ჩემი საყვარელი ჯეიმს ბონდის სერია. თუმცა ხვალინდელ პრემიერას ველოდები, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პრემიერა ჩაივლის განსაკუთრებით ლამაზად და პომპეზურად. My name is Bond. James Bond. ჯეიმს ბონდს სულ 23 სურათი მიაწვნა. ცნობილი ჯაშუშის თავგადასავლების წიგნის ავტორი ყოფილი ჟურნალისტი იან ფლემინგია. პირველი ფილმი რეჟისორმა ტერენ იანგმა გადაიღო. დოქტორ ნოუში ჯეიმს ბონდის შონ კონერიმ განასახიერა. სხვადასხვა რეჟისორის მიერ გადაღებულ ფილმებში ბონდის როლი კონერმა ზედიზედ 5-ჯერ ითამაშა. იგი შემდეგ ჯორჯ ლეზენბიმ ჩაანაცვლა და ჯეიმს ბონდი ერთხელ გახდა. ლეზენბის შემდეგ ბონდის როლი ისევ კონერიმ მოირგო, რომელიც ბოლოს როჯერ მურმა შეცვალა. მურმა აგენტ 007-ის როლი 7-ჯერ ითამაშა. შემდეგ იყვნენ ტიმოთი დალტონი, პირს ბროსნანი და დანიელ კრეიგი. სწორედ კრეიგი თამაშობს ბონდს ბოლო ფილმ Skyfall-ში. კინო მიმომხილველი იავე კუა 23 სურათიდან ბოლოს 3 ფილმს გამოყოფს, სადაც მთავარი როლის შემსრულებელი დანიელ კრეიგია. მისი თქმით, მსახიობი 21 საუკუნის ჯეიმს ბონდია. ჩემი აზრით, დანიელ კრეიგი, რომელიც დღეს არის უკვე ჯეიმს ბონდი, უკვე მე-13 თამაშა მან ეს როლი, ის საუკეთესოდ შეესაბამება 21 საუკუნის ჯეიმს ბონდს. სწორედ ასეთი უნდა იყოს 21 საუკუნის ჯეიმს ბონდი. გამოფენა კინოთეატრ ამირანში 2 დღეს გაგრძელდება. რიგით 23 ფილმის საპრემიერო ჩვენება კი საქართველოს კინოთეატრებში ხვალიდან გაიმართება. ფოტოები გამოფენის შემდეგ კვლავ მუზეუმში გადაინაცვლებს, სადაც საზოგადოებას აფიშების დათვალიერებასთან ერთად ფილმებში გამოყენებული ხმის ეფექტების მოსმენაც შეეძლება.